თავისუფლად შეგვიძლია უკვე გადავადგილოთ ევროკავშირში, თუ კი ჩვენ ვაკმაყოფილებთ იმ საბუთების ელემენტარულ ჩამონათვალს, რაც აუცილებელია წასასვლელად ევროკავშირში და შემდგომი ეტაპი აუცილებლად იქნება ვიზების გაუქმება იმისათვის, რომ ჩვენ საერთოდ ვიზის გარეშე წავიდეთ ევროკავშირში, ვიმოგზაუროთ იქ. ვიზის ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით შემდგომი პროცესები გავიარეთ ჩვენ. 2006 წელს ჩვენ საერთოდ მოვხსენით ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის ვიზები საქართველოში შემოსასვლელად და ამით ჩვენ პირველი ნაბიჯი გადავდგით ევროკავშირის წინაშე, მაგრამ ჩვენ ვაუქმებთ თქვენს მოქალაქეებზე ვთქვათ ვიზების გაცემას, თქვენი მოქალაქეები უბიზნოდ შემოვლენ საქართველოში, თქვენს გადმოვდგით რაღაცა შემთხვევრივ ნაბიჯი. ამასთან ერთად ჩვენ სხვა რეფორმებსაც ვახორციელებთ, ვთქვათ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, სასამართლოს რეფორმი და ასე შემდეგ და რაღაც ეტაპზე ევროკავშირი მივიდა იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ჩვენ რაღაც ნაწილში შეღავათი უნდა გაგვიწიოს ვიზებთან დაკავშირებით და 2011 წელს ძალაში შევიდა ვიზის გამარტივება და ეგრეთ წოდებული რეადმისიის ხელშეკრულება. რას ნიშნავს ვიზის გამარტივება? ეს იმას ნიშნავდა, რომ რაც წერან გითხარით, გარკვეულ კატეგორიაზე ძალიან ადვილად ხდებოდა უკვე ვიზის გაცემა, თუ თქვენ გქონდათ იმ საბუთების ჩამონათვალი, რაც უნდა გქონდეთ. რა საბუთების ჩამონათვალია საჭირო საერთოდ, რომ ევროკავშირში ვიზა აიღოთ? პირველ რიგში ყველას უნდა გქონდეს მოწვევა. თუ კი თქვენ ტურისტული რაღაც დანიშნულებით არ მივიღებთ ერთი კვირით ან ორი კვირით და ტურისტულ ფირმაში არ აკეთებთ ვიზას, ეგრეთ წოდებულს, თქვენ აუცილებლად უნდა გქონდეთ დამოკიდებლად თუ მივიღებთ, უნდა გქონდეთ მოწვევა. ანუ ევროკავშირის წევრი ქვეყნიდან ვიღაცა პიროვნება უნდა მოგიწვიოთ, რომ მე მინდა რომ თქვენ ჩამოხვიდეთ, ან თუ თქვენ საქმე გაქვთ, ვიღაცა ფირმა, რაღაც ფირმამ ან მისმა ხელმძღვანელმა უნდა მოგიწვიოთ, თუ არასამთავრობო ხართ, პარტნიორმა ორგანიზაციამ უნდა მოგიწვიოთ, თუ კონფერენციაზე ჩადიხართ, კონფერენციის ორგანიზატორმა უნდა მოგიწვიოთ, მოკლედ. სამუშაოზეც გეკვირთ, ეს არანაირად არ მოიჭრავს სამუშაო. მე ვამბობ იმისთვის, რომ თქვენ ელეგროდ ჩახვიდეთ და რაღაცა კონფერენციაში მიიღოთ მონაწილეობა, ან თქვათ სტიპენდია აიღოთ, რაღაც 6 თვე თქვათ, რაღაც კვლევაში იღებდეთ მონაწილეობას, ამისთვისაც თავი ვიზა საჭირო, მაგრამ ამის შესაძლებლობა დღეს უკვე არის. პირველი ეს არის აუცილებლად გქონდეთ მოწვევა. მეორე აუცილებლად უნდა გქონდეთ ბიომეტრიული პასპორტი. ანუ დღესდღეობით ევროკავშირისთვის რომ ევროკავშირმა შეძლოს და საბუთების გაყალბება, პასპორტის გაყალბება და საზღვრის გადალახვის აუცილებელი დოკუმენტების გაყალბება თავიდან აიძინოს, შემოიღო ეგრეთ წოდებული ბიომეტრიული პასპორტი, სადაც თქვათ დატანილი არის თქვენი მონაცემები და ეს მონაცემები იმგვარად არის შენახული, რომ ამ პასპორტის გაყალბება ძალიან რთულია და აკმაყოფილებს ზუსტადაც რომ ევროკავშირის სტანდარტებს. შემდგომ ესე იგი შემდგომი ეტაპი აუცილებლად უნდა გქონდეს ეს პასპორტი. აუცილებლად უნდა გქონდეს, მე ბავშვებზე არ საუბარი, ბავშვები როდესაც მიდიან ევროკავშირში, მისი მშობლების თანხმობა უნდა იყოს აუცილებლად, რომ ისინი ევროკავშირის ტერიტორიაზე გადადიან, ნოტარიული თანხმობა უნდა იყოს აუცილებლად, რომ შვის აძლევენ უფლებას, რომ ის დამოუკიდებლად წავიდეს ევროკავშირის ქვეყანაში, თუ ერთ მშობელს მიყავს, მეორე მშობელი აუცილებლად ნოტარიულად უდასტურებს, რომ მე მსურს რომ ჩემმა მეუღლემ წაიყვანოს თქვათ შვილი ევროკავშირთან გადალახოს ევროკავშირის საზღვარი, თუ არა და თქვათ ორივე მშობელი ნოტარიულად ეთანხმება ერთმანეთს, რომ შვილს უშვებენ საზღვარგარეთ. მაგრამ ჩვეულებრივი მოქალაქე როდესაც მიდის, მას აუცილებლად ჭირდება ეს მოწვევა, პასპორტი, აუცილებლად ჭირდება დაზღვევა. დაზღვევა აუცილებლად უნდა გაკეთდეს. დაზღვევა აუცილებლად უნდა იყოს 2 კვირით მეტი იმაზე, რამდენი ხნით აპირებთ თქვენ ევროკავშირში წასვლას. ანუ 2 კვირით მიდიხართ ერთთვიანი დაზღვევა გინდათ, იმიტომ რომ არავინ არაფრისგან არ არის დაზღვეული. შეიძლება ბილეთი ვერ აიღოთ იმ დღეს. შეიძლება ვთქვათ იმ დღეს ვერ გაფრინდეთ, შეიძლება გადაიდოს ფრენა უამინდობის გამო, ანუ დაზღვევა თქვენ გჭირდებათ სულ ცოტა 2 კვირით მეტი, ვიდრე ვთქვათ აუცილებლად ჩვეულებრივ მოქალაქეს, რომელიც მუშაობს, ჭირდება ცნობა სამსახურიდან, რომ მას აქვს სამუშაო და ცნობა იმის შესახებ, რომ მას აქვს ხელფასი. ასევე ითხოვენ საბანკო ბრუნვას 6 თვისას მაინც, რომ ჩანდეს, რომ მას ანგარიშზე რაღაცა თანხა აქვს, ეს ფული ბრუნავდა და რომ საშუალზე არ აპირებს ელემენტარულად წასვლას ევროკავშირზე. თუ ამჟამად ვერ წავა. ანუ ის ხდება, მე ვერ გეტყვით, რომ ვერ წავა და არ წავა, რაღაც თუ თქვათ ერთი მოწვევა შეიძლება წავიდეს, მაგრამ
ეს უკვე ახვედრებს მას რისკის ჯგუფში, რომ მისი საფუძველი ელექტროდ არ განიხილოს ევროკავშირის საკონსულო. სამკურნალო ვიზა არის, სამკურნალო ვიზასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა გქონდეთ ექიმის გადაწყვეტილება და დიაგნოზი, რომ თქვენ კი არ მაგაშოროთ და ვინც მიდის ევროკავშირის ქვეყანაში, ის აუცილებლად უნდა წავიდეს კონკრეტულ ქვეყანაში სამკურნალოდ, ასევე უნდა იყოს ის ავადმყოფოს თანხმობა, რომ ის მზად არის მიიღოს ის ადამიანი და უკურნალოს, მოწმდება ის სამკურნალო დაწესებულება, სადაც მიდიხართ, აქვს თუ არა ზუსტად იმის შესაძლებლობა იქნებით ტყუებით და საკუთარი მიდიხართ ოპერაციის გასაკეთებლად და დასაშვენებლად მიდიხართ. მოწმდება მას აქვს თუ არა ის პირობები, რომ ეს ოპერაცია ჩაატაროს ან უკურნალოს ადამიანს, და შემდგომ უკვე იღებს გადაწყვეტილებას ევროკავშირის საკონსულო, მისცეს თუ არა ვთქვათ ის. და ასევე თუ არის ამ ოპერაციის გაკეთების დაფინანსება, ამ თქვენ ფინანსური შესაძლებლობა არ აქვს, შეიძლება არ დაიშვა. მოკლედ, აი ამ ყველაფერს როდესაც მივიდავთ ევროკავშირის საკონსულოში, საკონსულო განიხილავს ამ დოკუმენტაციას და გაგცემთ პასუხს. პირველად ვიზის მიღება რა თქმა უნდა ძალიან რთულია და შეიძლება ზუსტად იმდენ დღეზე მოგცეთ ვიზა, მაგალითად მეც პირადად ესე მომივიდა 3-დღიან კონფერენციაზე ვიყავი დაპატიჟებული და ზუსტად 3-დღიანი ვიზა ჩამიწეს. ანუ თვითმფრინავში დაგვიანებოდა ელემენტარულად რეისი თქვა 12 საათზე, 11 საათზე რო იყო თქვა და გამოყენებაა რომ ამის პირველ საათზე გადმოსულიყო. აქეთ ის მე უკვე ვარ გვერდი იმ ქვეყნის სავიზო რეჟიმს და გამოდიოდი დამრღვევად. ზუსტად 3-დღიანი ვიზა ჩამიგდეს, მაგრამ მეორედ უკვე როდესაც მიდიხართ ხო საკონსულოში, ის უკვე ითვალისწინებს, რომ პირველად იყავით, არ დაარღვიეთ, ჩამოხვედით, რაღაც ისევ მოგივიდათ მოწონი. მეორედ უკვე 6 თვიან, 1 წლიან ვიზას იძლევენ აუცილებლად. მესამედ, მეოთხედ ეს არის უკვე 2 წლიანი, 5 წლიანი და ასე შემდეგ. და იმედი მაქვს, რომ რაღაც ეტაპზე 2-3 წლის მერე საერთოდ გაუქმდება ვთქვათ სავიზო მიმოსვლა და უვიზო მიმოსვლაზე გატარება.